საღამოშიდო ვისაც მადლობთ რომ გვიყურებთ. ესა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობთ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. ტრადიციულად დღესაც რემარკით დავიწყოთ. დღევანდელი განხილვის თემა საქართველოს სამართალდამცველების რეგიონულ ჟურნალისტებისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულებაა. მით უმეტეს იმ დღეებში, როდესაც მათ რაიონებს მაღალი რანგის სახელმწიფო მოღვაწეები სტუმრობენ. უკანასკნელმა ორმა დღემ ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული შედეგი მოიტანა. ფიგურალურ გამოთქმას თუ გამოვიყენებ, შეიძლება ითქვას, რომ საპრეზიდენტო კორტეჟის მარშრუტი ნაცემი და შეურაცხყოფილი ჟურნალისტებით მოიფინა. ჩვენს გავყვეთ ამ მარშრუტს. პირველი გაჩერება ქუთაისია, მთავარი გმირი ადგილობრივი გაზეთის PS-ის ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერაძე. 2003-ის ქუთაისი პრაქტიკულად ვადაზე ადრე იქცა საქართველოს მეორე დედაქალაქად. იმერეთის მთავარ ქალაქს ერთმანეთის მიყოლებით საქართველოს პრეზიდენტი და შინაგან საქმეთა მინისტრი ეწვიან. პირველი, ანუ მიხეილ სააკაშვილი, როგორც ცნობილია, ლადო მესხიშვილის სახელობის განახლებულ თეატრის გახსნას დაესწრო და ისტორიული სიტყვას წარმოთქვა. მეორე, ანუ ვანო ერაბიშვილი, როგორც ჩვევია, ადგილობრივ აქტივთან დახურულ შეხვედრას მართავდა. შესაბამისად, მისი მოსაზრებები სოხუმის ადგილზე საქართველოს სახელმწიფოში, ისევე როგორც ფერფლის მობნევის სავარაუდო ლოკაცია, უცნობია. ირაკლი ვაჩიბერაძე ვერცერთ ღონისძიებას ვერ დაესწრო. თავი დავანებოთ დახურულ შეხვედრას. PS-ის კორესპონდენტს არც პრეზიდენტის ხილვით ტკბობის უფლება მისცეს. ცნობილი ლიტერატურული გმირის მსგავსად სიცოცხლის ამ დღესასწაულზე ვაჩიბერიძე უცხო აღმოჩნდა. არ აღმოჩნდა ჟურნალისტი ვაჩიბერიძე ღირსი ქუთაისელ პატიოსან გვამთა შორის დაემკვიდრებინა ადგილი. თუმცა ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჟურნალისტი მარტოობისთვის მაინც არ გაიმეტა და საგანგებო კომპანიას შეურჩია. და აქ ხუმრობა მთავრდება. ორი დღის განმავლობაში ვაჩიბერაძეს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სამართალდამცველები სასტიკად უსწორდებოდნენ. მიზეზი ორივეჯერ ანალოგიურია. ჟურნალისტი იმ შეხვედრაზე შეღწევას ცდილობდა, სადაც ის არ დაპატიჟეს. დაახლოებით იმავე სცენარით განვითარდა მოვლენები პრეზიდენტის ესკორტის მსვლელობის შემდეგ პუნქტში, ფოჩში. საბედნიეროდ ამ შემთხვევაში ჟურნალისტი ცემას გადაურჩა, ალბათ მხოლოდ იმ მიზეზით, რომ საპორტო ქალაქში პრეზიდენტის მყუდროებას გამრგვევი ქალი აღმოჩნდა. TS-პრესის ჟურნალისტ იზა სალაყაიას მხოლოდ ვიდეო გადამღები ჩამოართვეს. აპარატურა მოგვიანებით სალაყაიას ეზოში დაუყარეს. ცხადია, ჩიპის გარეშე. იოლად გადარჩა. თუმცა სალაყაიას ისტორია შესაძლოა კიდევ უფრო შემაშფოთებელია, ვიდრე ქუთაისის ამბავი. ფოთელი ჟურნალისტის მტკიცებით, ტექნიკა მას პრეზიდენტის დაცვის წევრებმა წაართვეს. მაღალმა ბრგებიჭებმა სერიოზული მზერით, რომლებსაც საქართველოს პირველი პირის უსაფრთხოება აბარიათ. საერთოდ, როდესაც საქმე დაცვაზე მიდგება, ყოველთვის ერთი ძველი ანეკდოტი მახსენდება. ორი კოვბოი, ბაბუა და შვილიშვილი, პრერიაში ცხენებს მიაჭენენ. უცებ ჰორიზონტზე თვალს მოკრავენ შავებში გამოწყობილ კოვბოის, რომელიც დიდი სიჩქარით მიაგებლებს ცხენს. წამის და შავშვანი გაქრება. ეს ვინ იყო, კითხულობს გაუცებული შვილიშვილი. მოუხელთებელი ჯო, პასუხობს ბაბუა. და რატომ არის ის მოუხელთებელი? იმიტომ რომ არავის არაფერში სჭირდება. ჩვენი პრეზიდენტი სამხრივ თავს ლაღად გრძნობს. არ ამგონია ვინმე მის წინააღმდეგ ტერაქტს გეგმავდეს. მაშინ ვისგან იცავს მიხეილ სააკაშვილს მისივე დაცვა? ფოჩი გამოჩნდა ჟურნალისტებისგან. თუმცა განვაგრძობთ. ტექნიკა ჩამოართეს დღეს ზუგდიდში ინტერნეტ გამოსემა ლაივ პრესისა და ნეტგაზეთის რეპორტერებს, ოთარ დალაქიშვილსა და თამარ ზანთარაიასაც. ჟურნალისტები რაიონულ პროკურატურასთან ასაფეთქებელი მოწყობილობის აღმოჩენის შესახებ ინფორმაციის გადამოწმებას ცდილობდნენ. სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მათ ტერიტორიის გადაღების საშუალება არ მისცეს და კამერები წაართვეს. უცნობმა პირებმა ტექნიკა მას შემდეგ დააბრუნეს, რაც ჩაწერილი მასალა წაშალეს. სამართლიანობისთვის ვიტყვი, რომ ჟურნალისტებს არამარტო დასავლეთ საქართველოში ერჩიან. ამ თვალსაზრისით აღმოსავლეთ საქართველოშიც კარგად დაასაქმე. გორში გამომავალი ხალხის გაზეთის ფოტოკორესპონდენტ რეზო ნადირაძეს გადაღებულ კადრების გამო მოკვლით ემუქრებიან. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ფოტოკორესპონდენტს უცნობი პირები ყელის გამოჭრით მას შემდეგ დაემუქრნენ, რაც მან ვებგვერდზე კარალეთის ჩასახლებაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსა და ჟურნალისტებს შორის მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეო კადრები გაავრცელა. როგორც ჩანს, შიდა ქართლში მოვლენებს დაასწრეს. პრეზიდენტი გორში სავარაუდოდ მხოლოდ ზეკჩავა პოლიციის დღის აღსანიშნავად. არაუშავს, ზე კიდევ ვინმე შეარჩევენ. სამართალდამცველებისა და პრესის ურთიერთობაზე საუბარს მატრიცის მორიგ რუბრიკაში ნეტგაზეთის მთავარ რედაქტორთან ნესტან ცესხალძესთან გავაგრძელებთ ორ წუთში რეკლამის შემდეგ. მატრიცის სამნაწილში ჩვენ უკანასკნელ სამი დღის განმავლობაში რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტებზე ძალადობაზე უნავისაუბროთ. თუმცა სანამ ამ თემაზე გადავალთ, გვაქვს ჩართვა, სატელეფონო ჩართვა ყაზბეგიდან, სტეფან წმინდიდან, სადაც დღეს მთელი დღის განმავლობაში, 9 საათის განმავლობაში მეცხრე არქივისთვის განკუთვნილი ტექნიკა იყო გაჩერებული საბაჟოზე. ვლადიმერ ხუნდაძე, კომპანია აპკოს საქართველოს წარმომადგენლობის თანამშრომელი პირდაპირ ეთერში. ვლადიმერ, საღამოშვიდობისა, მოგვიყევით, რა მოხდა დღეს ლარსზე? საღამოშვიდობისა, მოკლედ მოგახსენებთ რა მოხდა დღეს. პირველი ნახევარზე ლარსის საბაჟოზე შემოვიდა ჩვენი კომპანიისთვის განკუთვნილი წვრთი, რომელიც მოდიოდა ლიტვიდან. დაახლოებით $1 მილიონი ღირებულები სატელევიზიო მოწყობილობები.
და პირველი სნახევრიდან მოყოლებული სადღაც 10-ის 20 წუთამდე გრძელდებოდა გაურკვევლობა. ვლადიმერ, მე ზუსტად არ ვიცი საბაჟოს მუშაობის პრინციპები, არასოდეს ეს არანაირი ტვირთი არ შემომიტანია, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, განბაჟება დიდ დროს არ მოითხოვს. იყო საუბარი, რომ ყველა ტვირთმა საქართველოს საზღვარი დაახლოებით 20 წუთში უნდა გადმოკვეთოს. თავისთავად პრეზიდენტი ამბობდა ამას. საქმეთ მაგაში არის, ამ შემთხვევაში ლარსი არის სასაზღვრო გამშვი პუნქტი და განბაჟებაც კი არ ხდება, აქ უბრალოდ ხდება ტვირთის გატარება და შესაბამისად პროცედურებმა ბევრად უფრო ნაკლები დრო უნდა დაიკავოს, ვიდრე განბაჟების პროცედურა არის. ეს არის სადღაც, ну, ჩვენ საკუთნაში ნებისმიერი ავტომანქანა, რომელიც შემოვიდა, ასე ვთქვათ, ტვირთით დატვირთული, 5-10 წუთში გამოდიოდა. ესეც უნდა იყოს მაქსიმუმ 9 საათი უნდა გრძელდებოდეს ეს ყველაფერი. იმის შემდეგ, რაც ვთქვათ, 1 საათი გავიდა და მოვიკითხეთ რა ხდებოდა, გავწეს პასუხი, რომ სულ რაღაც 15 წუთში გავუშვებთ. აი ესეთი მსგავსი გამეორდა რამოდენიმეჯერ, აი ჩვენი რამოდენიმეჯერ მოკითხვის შედეგად იგივე პასუხი იყო. სულ რაღაც ეს გასაგებია, მაგრამ რაღაც მიზეზს ხომ ამბობდნენ, რატომ ჭირდება ვთქვათ კიდევ 15 წუთი? აბსოლუტურად, აბსოლუტურად არანაირი, ასე ვთქვათ, ხელშესახები მიზეზი მათ არ ჰქონდათ, მათი მიზეზი და მათი განმარტება ის იყო, რომ საბუთები არის ბევრი და შესაბამისად გჭირდება ბევრი დრო. მე მათ განუმარტე, რომ მათ ვერ შექმნოდათ, ასე ვთქვათ, პრობლემა და დამატებითი დრო არ დაჭიროებოდათ, მე ეს ტვირთი წინასწარ დავადეკლარირე თბილისში გენში, ანუ დეკლარაცია შევსებული უბრალოდ წარდგენილი არ არის, შესაბამისად მათ ეს ნახეს და დაადასტურეთ კიდეც, რომ დეკლარაცია შევსებული, ანუ ქართულად შეიძლება დამოეკითხათ რასაკონელი იყო მანქანაში. მიუხედავად ამისა მაინც გააჭიანურეს ყოველგვარი მიზეზის გარეშე ხელოვნურად, რა თქმა უნდა, და აღმოჩნდა ისე, რომ მანქანა როდესაც გამოვიდა 9 საათზე, მანქანასთან ერთად გამოვიდნენ Real TV ჟურნალისტები. ჟურნალისტები ანუ გამოვიდნენ საბაჟოს ტერიტორიიდან, იმ ტერიტორიიდან, სადაც ჩვენ არ მოგვეცა შესვლის საშუალება, არ მოგვეცა ამის უფლება. რამე ახსნა იყო, რასაკეთებდნენ Real TV ჟურნალისტები საბაჟო ტერმინალზე მეცხრე არხის ტვირთთან? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიკითხეთ და მათ გაგვწეს პასუხი, რომ აქ ასე ვთქვათ, ნებართვა აღებული ჰქონდა ჩემოსავლების სამსახურიდან და მივიდნენ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ მათ როგორც მძღოლმა გითხრა უკვე და ჩვენ გვაქვს ეს კადრები, მძღოლს ათქმევინეს, ასე ვთქვათ, იქ და შეაშინეს მძღოლმა, იფიქრა, რომ მას ბევრჯერ მოუწევს საზღვის გადაკვეთა და ალბათ აქედან გამომდინარე ათქმევინეს ის, რომ პრობლემები არ არის საბაჟოზე. ხოლო რა როგორც მოგახსენებთ, როგორც კი გამოვიდა მძღოლი, ეს ყველაფერი აღიარა, რომ ნამდვილად ესე იყო და ამ კადრესაც ერთად ერთადერთი კითხვა მაგ ვლადიმერ, რამდენთაც ჩვენმა მაყურებელმაც იცის და ნუ ჩვენთვის ცნობილია და ცნობილია, მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტვირთები საბაჟოზე შესვლის შემდეგ იქიდან დაზიანებული გამოდიოდა ხოლმე. ამ შემთხვევაში თუ როგორ მდგომარეობაშია ტექნიკა, თუ ამის თქმა ჯერჯერობით შეუძლებელია? ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ამის თქმა რთული არის. ამის თქმა ალბათ შესაძლებელი იქნება მას შემდეგ, რაც განბაჟდება ტვირთი თბილისში და დამოუკიდებელი ექსპერტიზის, მოწვეული ექსპერტის, SGS-ის თურქეთის ბიუროს წარმომადგენელთან ერთად მოხდება მისი დათვალიერება და შემოწმება. დიდი მადლობა ვლადიმერ ინფორმაციისთვის. იმედია, რომ თბილისამდე მშვიდობით ჩამოაგდო.